გაუმარჯობა ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მე ვარ ახალი იუთუბერი და დღეს ბაზ ლაიტიერს ვგაჩავ 1000 თასზე, 900 რაღაც თასზე არის და ჩვენთან ერთად არის დათო გეიმ 111, უბრალოდ ჩვენთან ერთად არ არის და ხმას ვერ ამოიღებს. გამოიწერეთ მისი არხი დათო გეიმ 111-ის და ჩვენ ვგაჩავთ ახლა სულ რაღაც 18 ბრაულერი გვაკლია, 18 თასი გვაკლია და ავწევთ რა. ძალიან დიდი ხანია ვქაჩავთ უკვე. ნუ მე ავქაჩე რო 900-მდე და ეხა 100 თასს მაგაჩენებს ეს დათო გეიმ 111. თუ მაგამდე არ დაგაუწყეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, მალე ავიდეთ 20 გამომწერზე. ახალ ვიდეოს ვდებ ეხლა და ამ ვიდეოს ხვალ დავდებ. დავამონტაჟებ და ჩვენ ეხლა ტემპერობით ვქაჩავთ ესე და თუ მოგწინდებათ, რავი, შეგიძლიათ სხვა ვიდეოზე გადახვიდეთ. ჩვენ ესე ვართ. ანუ ვქაჩავთ ესე კემპერობით რა. ძალიან მარტივია კემპერობით ქაჩვა. და ეხლა ჩვენ ესე ვართ. არ დაგავიწყდეთ აი ამ მის გამოწერა დათო გეიმ 111 აწერია. ჩაწერთ და ამოგიგდებთ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ვლოგებსაც დავდებ ხოლმე. აქ ჩემთან ხუთიანი მორტისი მოდიოდა, მაგრამ გადაიფიქრა და ძალიან კარგი. აქ ხუთიან ბასტერს გავურაშე და მოვკალი. რაც ჩემთვის ძალიან კარგია და მე გავიქცევი, მოდი. აუ, ზევით აქ დავიმალები, რადგან სამი თიმეითი დარჩა და ორი დაბლა არიან. დათომაც მოკლა. ისინი, ანუ მეხმარება ამაში დათო გეიმ 111 და ამის გამო უნდა დალაიქოთ ამის ვიდეოებიც და გამოიწეროთ არხი. მართლა ძალიან მაგარა მეხმარება, რომ ავკაჩო 1000 თასზე და სად მოვიდა ეს? არა უშავს, არა უშავს, თავი 1000 არ დაგვაკლდა. დავრედოთ. წავედით. თქვენ მაქამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და დათო გეიმ 11-ის არხის გამოწერა. დავიწყოთ, ავიღოთ ეს Power Cube-ი და წავიდეთ შემდეგ Power Cube-ზე, სადაც არავინ არ არის, ძალიან კარგია. ნუ უკვე ოთხი თიმეითი დავრჩით. ნუ რატო რაშავენ ესე მარტივად არ ვიცი, მოკვდებიან მერე. მაგრამ არა უშავს, ჩვენთვის უკეთესია, რაც მალე დახოცავენ ხალხს და მით მალე გავალთ მეორეზე, მით კარგი არის. ეხლა დაველოდოთ თუ როდის დარჩება ორი თიმეითი. ვაიმე დაგვირხა. ორვიანი მოვიდა აქა ჩვენთან და ერთიანი მოკლა და ეხლა მე ვიცი ვცდები რომ გავიქცე. ყოველ შემთხვევაში ვეცდები და თუ ვერ გამივიდა. ნუ ეხლა ჩემიანი სპაუნდება. გადავრჩი. ჯერჯერობით გადავრჩით, მაგრამ ეხლა თუ ამა ჩვენ გადაგვეკიდნენ, ვაფშე დაგვირხება მერე. გაიარე რაღაცა მოხვდნენ ჩვენთან. და სხვებს გაურაშეს. მიკო წავიდა სარაშად და კოლტიც მოკლეს უკვე. ვაიმე. ვაიმე. აქ უნდა რამენაირად ავიცილო, ავიცილე. აქ ჩავალ სანამ ჩემიანი დასპაუნდება დათო. ჩემი ვაიმე ათიანი საიდან იყო და რაც მთავარია 100 არ დააკლდა რა. მალე თქვენ აქამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, სანამ ჩვენ 1000 თასზე ავიყვანთ ბაზ ლაიტიერს. კაროჩე რა. აღარ ამართლებს.. სკემპერობა, მაგრამ ეხლა იმედი მაქვს, ეხლა მაინც გავალთ მეორეზე რა, პირველზე რა. მესამე საშუალო არის რა, თასს არ გვაკლებს. მითიკი. ო და დაიმონდები. კარგი არის რომ არ არის ლეჯენდარი თორე ძალიან გაიწილებოდა დრო. აი იქ რომ დავდექით, იმდენჯერ მოვიგე, აუ ძმა. ამ ბაზ ლაითერს რა უნდა არ ვიცი. ვაიმე, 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 ბაზ ლაითერები მოვიდნენ ორი ცალი. ერთ ჩემნაირი აქვს, მეორეს არა. აჰა, მოვკალი. ძალიან კარგი. და დათომაც მოკლა, ეგ არის. ძალიან მარტივად მოვკალით ერთი თიმი. კარგია, კარგია. ნუ რა უნდოდათ ამათ არ ვიცი, მაგრამ რაც მთავარია ჩვენ მოვკალით და ეხლა. იმათ რა უნდოდათ ეგ არ ვიცი. ალბათ ჩვენი მოკვლა და დალოდება თუ როდის მოიგებდნენ. დავიბარდოთ. წავიდა, წავიდა, წავიდა. აუ, სტუ თოვლის პაპის. ცოტა დავიმალებით. ეხლა მაინც გავიდეთ მეორეზე, სამი ხელია, თუ მეორე ხელი უკვე მე სულ მაგას გავდივართ და არა, მესამეზე არ გვინდა გავიდეთ, არ გვინდა, არ გვინდა, არ გვინდა. იმიტომ რომ სულ მესამეებზე გავდივართ და დათო უნდა დაიმალოს ეხლა. რამენაირად ერთ წამი უნდა გაძლოს. ეგ არის, ძლივს, თასი გვაქვს. ეგ არის, არა უშავს, არა უშავს, შვიდი თასი მაინც გვაქვს. შვიდი არა, 10 თასი და ერთი ხელი გვინდა. ეხლა თუ მეორეზე გავედით, ეგ არის ბაზ ლაითერი 1000 თასზე გვყავს. ხმები თუ გესმით, არ შეიმჩნევათ. თქვენ მაგამდე არ დაუწევთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და დათო გეიმერ 11-ის არხის გამოწერა და რავი თუ გინდათ ან არ გაწალებთ ვიდეოებიც დაულაიქეთ. და დაველოდოთ ორ თიმეითს თუ როდის დარჩება ჩვენ და ვიღაც თიმი, ვიღაც ორი ბრაულერი. ვნახოთ, ვნახოთ, დაველოდოთ. შეიძლება ბოლო ხელი არც იყოს ეს. თუ მეორეზე გავედით, მაგ შემთხვევაში უკვე ყავს 1000 თასზე ბაზ ლაითერი და თუ არ გავედით მეორე რანკზე, მესამეზე გავედით, არაფერი. თუ მეოთხეზე დაგვაკლდება თასები და კიდე ორი ხელი უნდა მოვიგოთ. დათო გეიმერი მოკლეს. არა, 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 საიდან გამოიცეს, ნუ გამოიცნეს რომ მე აქ ვიყავი და მაინც და მაინც მეოთხეზე გავედით და კიდე გვიდდა სამი ხელის მოგება, ანუ არის და ორის გვჭირდება. კაროჩე ვეღარ ვქაჩავთ რა. მაგრამ არა უშავს, ჩვენ არ დავნებდებით, მაინც უნდა ავქაჩოთ. არა უშავს, ავქაჩავთ, მაინც ავქაჩავთ. ორი ხელის მოგება რა გაქვს. ნუ კი რთულია, მაგრამ ვეცდებით რომ მოვიგოთ. მითიკი არის ერთი და კარგი არის რომ არ არის ლეჯენდარი. თორე დაგერხევოდა. მართლა 1000-ზე თუ ავიყვანთ ამ ბრაულერს, 1000-ზეც ავა თვითონ ისიც, ბოქსიც. ნუ აქ უკვე ოთხი თიმეითი დარჩა. თქვენ მაგამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, სანამ ჩვენ ველოდებით არხის გამოწერა და აი ამის არხის გამოწერა, დათო გეიმერ 11-ის გამოწერა. თუ ავალთ 20 გამოწერზე, ჩემ პირველ ვლოგსაც იხილავთ. დაველოდოთ, დაველოდოთ, ოთხი თიმეითი დარჩა. როცა სამი ტიმეითი დარჩება, სანერვიულო აღარ გვექნება. თუ მესამეზე გავალთ, რა თქმა უნდა, თასები იგივეზე დარჩება.